მედიაში და როგორ ეხმიანება საერთაშორისო მედია საქართველოსში მიმდინარე საპარლამენტო არჩევნებს. ეს გიორგი რიგით მეცხრე საპარლამენტო არჩევნებს ეხმიანება ბლუმბერგიც. მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ეკონომიკა იყო წინასაარჩევნო პერიოდის დომინანტური თემა. ბლუმბერგი აქცენტს აკეთებს ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე და ასევე 2.5 მილიარდიანი ანაკლიის პორტის მშენებლობის ბანკმა ინტერვენციები განახორციელა. სწორედ ლარის კურსია ბლუმბერგის შეფასებით ერთ-ერთი ის მთავარი მიზეზი, რის გამოც წინასაარჩევნო დღის წესრიგი ეკონომიკამ განსაზღვრა. ბლუმბერგიც ქართული ოცნების მთავარ კონკურენტად ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ასახელებს. არჩევნები როგორც სტაბილურობის ტესტი ეკონომიკური პრობლემების ფონზე. ამ სათაურით აშუქებს საპარლამენტო არჩევნებს როიტერი. როიტერი ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ საქართველოს ტერიტორიის მეხუთედი პრორუსი სეპარატისტების კონტროლს ექვემდებარება. 2008 წლის მოკლე ომის შემდეგ რუსეთთან, მას შემდეგ ეკონომიკა შენელებულია, რაც ცხოვრების სტანდარტს აუარესებს. როიტერი ეკუთვნება საზოგადოებრივი კვლევის შედეგებს და ამბობს, რომ სავარაუდოდ ქართული ოცნება გაიმარჯვებს, თუმცა აღნიშნავს, რომ კვლევები ასევე ამომრჩევლის ძლიერ მხარდაჭერას აჩვენებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიმართ. როიტერის შეფასებით ორივე მთავრობაც და ნაციონალური მოძრაობაც საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის მომხრეა, რასაც მკვეთრად ეწინააღმდეგება მოსკოვი. ქართული ოცნება რუსეთთან უფრო მჭიდრო კავშირების მომხრეა. როიტერი ხაზს უსვამს ასევე იმ ფაქტს, რომ ამომრჩეველთა დიდი ნაწილი გადაუწყვეტელია. როიტერისვე შეფასებით წინასაარჩევნო პერიოდში მთავარი პრობლემები უკავშირდებოდა გივით არგამაძის და ირაკლი ოქრუაშვილის შემთხვევებს. პრორუსული და პროდასავლური ორიენტაციის მქონე პარტიებიდან როიტერი გამოყოფს თავისუფალ დემოკრატებს და პატრიოტთა ალიანსს. როიტერი ანალიტიკოსებზე დაყრდნობით წერს, რომ სხვა პარტიებიდან სწორედ ამ პოლიტიკურ ძალებს აქვთ ყველაზე მეტი შანსი გადალახონ 5%-იანი ბარიერი. როიტერი იხსენებს ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ძველი ხელისუფლების მაღალ ჩინოსნების დაკავების ფაქტებს და იმასაც, რომ ზოგიერთმა დასავლურმა ქვეყანამ საქართველოს მთავრობა შერჩევითი სამართლის გამოყენებისთვის დააკრიტიკა. როიტერი ამბობს, რომ საქართველოს ბევრი მოქალაქე მთავრობას აკრიტიკებს სუსტი ეკონომიკის გამოც, რომელიც ექსპორტის და გადმორიცხვების შემცირების ფონზე ამ წლის პირველი 8 თვის განმავლობაში მაინც 2.7%-ით გაიზარდა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ფონინ პოლისი ზედებს NDI-ის ყოფილი ხელმძღვანელის ლუის ნავაროს ვრცელი სტატია, სადაც მიმოხილულია ქართული ოცნების და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართლობა, ასევე პრაქტიკულად ყველა ის მთავარი მოთამაშე, ვინც მონაწილეობას იღებს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში. დეტალები ბუნებრივია შორს წაგვიყვანს, თუმცა შევეცდები ამ არჩევნებთან დაკავშირებით მთავარი მოსაზრებები შევაჯამო. ლუის ნავარო წერს, რომ ამ არჩევნების მთავარი ირონია ის არის, რომ არც ერთი მთავარი ლიდერი, არც ივანიშვილი და არც სააკაშვილი თავიანთ პარტიებში ფორმალურ როლს არ ფლობს, თუმცა დიდ როლს თამაშობს ამ არჩევნებში ამ ძალების წარმატებასა თუ წარუმატებლობაში. ნავაროს შეფასებით ამ არჩევნების ბედს გადაწყვეტს ის, თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას მაშინ, როცა 2012 წელს უკეთესი ცხოვრების მოლოდინები იყო ძალიან მაღალი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას 2016 წელს საუკეთესო წელს დაპირდა. ლუის ნავაროს შეფასებით ბოლო რამდენიმე თვის საზოგადოებრივი კვლევის შედეგები აჩვენებს, რომ აუცილებელი გახდება კოალიციის შექმნა იმისთვის, რომ უმრავლესობა რომელიმე პარტია მოიპოვოს, რაც ქართული პოლიტიკისთვის უპრეცედენტო შემთხვევა იქნება. ნახოთ, ახდება თუ არა NDI-ის ქართული ოფისის ყოფილი შეფის ლუის ნავაროს პროგნოზი. მადლობა ელენე კვაჭილაშვილს. ხილვა იყო. მადლობა ელენე. ახლა კი გადავდივართ უკვე რესპუბლიკელებთან. თამარ ხიდაშელი გვერდება პირდაპირ ეთერში. მე მას მადლობას გადაუხდი. რესპუბლიკელები ნამდვილად არიან ის ძალა.